რა არის თქვენთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში? ჩემთვის ყველაზე დიდი red flag-ი გოგოში არის, როდესაც გემოვნება არ აქვს და თუნდაც უაზრობას უსმენს ან უაზრობთ აცვია და გონია რომ კარგი გემოვნება აქვს რა. იქნებ მას გონია რომ შენ გაქვს ცუდი გემოვნება. არა, მუსიკაში არსებობს კარგი მუსიკა და არსებობს ცუდი მუსიკა და ყველა შეჯერებული არის რა არის კარგი და რა არის ცუდი. და როდესაც უაზრობას უსმენს, ესე იგი მას არ აქვს გემოვნება და არ მგონია მე არასდროს. მაგალითად უაზრო მუსიკა რომელია? საბრინას სიმღერები რო არის ახლა ახლები თუ იცით. ანუ როდესაც არსებობდა Beatles-ი ან Led Zeppelin ან ეგეთი ჯგუფები, ჩემი აზრით უაზრობა არის, დადგე და შეიძლება იმას მოусმე და მოусმე რომ ახლა საბრინას, ანუ გემოვნობა. და კარგი მუსიკა რომელია თქვენთვის? მე ურჩევდი თქვენ მაყურებელს მოусმინონ Hey Jude Beatles-ას. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. რაღაც უნდა შეცვალო. აპდეითის დროა.